დაძირავლა და კიდეთ გახარ, ეხა და რაღაცას მეუბნები რა. ხმაურის ზუგდიდის ნომერ 67 საოლქო საარჩევნო კომისიაში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისა და დროას ლიდერის ელენე ხოშტარიას მისვლის შემდეგ დაიწყო. მაშინ როდესაც ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მედიასთან კომენტარს აკეთებდა, ხმაური თავმჯდომარის კაბინეტთან გაგრძელდა, როდესაც ელენე ხოშტარია და ნაციონალური მოძრაობის ორი წარმომადგენელი ეკა ხერხეულიძე და ანა წითლიძე კომისიის თავმჯდომარის კაბინეტში შეჭრას ცდილობდნენ, თუმცა მათ ამის შესაძლებლობა ადგილზე მობილიზებულმა სამართალდამცავებმა არ მისცეს. ნაციონალური მოძრაობის წევრების მტკიცებით კომისიის თავმჯდომარის მოადგილემ დალუქული ბიულეტენები გახსნა, თუმცა ამის კონკრეტული მტკიცებულებები არ არსებობს. თითქმის ერთსაათიანი დაპირისპირების შემდეგ სამართალდამცველებმა ოპოზიციის წარმომადგენლებს და ჟურნალისტებს შენობა დაატოვებინეს. ხაში მოგიწევს დომატო მირადა რაჩენ გააკეთე ამ სისხლის სამართლის კანონის შეერი გადაწყვეტილება ჩვენ გახსენი დალუქული ბიულეტინი დალუქული კარი ამიტომაც მოგიწევს პასუხი აგო მეშვიდე დღეს ფარულად გახსნეს დალუქული კონვერტები და გადააკეთეს როგორც უნდა როგორც მისთვის მოვიდა რომ მირადა მიიჭრა ბრალდებებს უარყოფს კომისიის თავმჯდომარე. მირანდა მესხი ამბობს, რომ დალუქული კონვერტების დახარისხება ხდებოდა. მან ნაცმოძრაობის გუშინდელ ბრალდებებსაც უპასუხა და აღნიშნა, რომ 67 ოლქზე საზოგადოების დიდი ინტერესი იყო და ხმათა უმრავლესობით გადაწყდა ბათილი ხმების გადათვლა, რაც კანონდარღვევა არ არის. არანაირ გახსნას დალუქული კონვერტებისა არ ქონია. თქვენ თვითონ ნახეთ გუშინ პირდაპირ ეთერში მიმდინარეობდა ტრანსლირება ამ კომისიის ხდომისა, შემოვიდა პოლიეთილენის პარკი. პოლიეთილენის პარკი იყო გახსნილი. თქვენ თვითონ უყურებდით, რომ დალუქული კონვერტებიდან ამოვიდა ის კონკრეტული მოცემულობა, რაც დადგა. ორი დღეა, რომ მიზანმიმართული ზეწოლა და დისკრედიტაცია ხდება პირადად ჩემი, როგორც საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის. ზუგდიდში დღეს მომხდარ ფაქტს გამოეხმაურა ცენტრალური საარჩევნო კომისია და მომხდარი ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეზე მიზანმიმართულ ზეწოლად შეაფასა. ცესკოს პრესპიკერის თქმით, კომისიის წევრებს საკუთარი მოვალეობის შესრულება კონკრეტული პარტიების მხრიდან ზეწოლის ფონზე უწევთ. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს არ აძლევენ შესაძლებლობას მედიას გააცნოს ზუსტი და დეტალური ინფორმაცია საარჩევნო პროცესის შესახებ და შეიძლება ითქვას, რომ საოლქო კომისიის თავმჯდომარეზე მიმდინარეობს მიზანმიმართული ზეწოლა და მუქარა. დღევანდელი პროცესების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ზუგდიდში აქციებს აანონსებს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამბობს, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაში ხმები მალულად გადათვალეს და ნაციონალური მოძრაობის პირველივე ტურში გამარჯვებული მაჟორიტარი დამარცხებულად გამოაცხადეს. ჩვენ ვიწყებთ უკომპრომისო ბრძოლას შემთხვევით მე აქა რავარ ახლა ზუგდიდში. მე მოგვიანებით დავაანონსებ კონკრეტულ საათს ზუგდიდში და ზუგდიდელებს ვთხოვ ზუგდიდის რაიონში მაცხოვრებ ადამიანებს და ხვალ შევიკრიბოთ. ნაციონალური მოძრაობის მიერ დადგმულ მორიგ ფარს ქართულ ოცნებაში ამ ვიდეოთი უპასუხეს. ვიდეო არჩევნების დღეს ზუგდიდის 67 საარჩევნო ოლქის მერვე საარჩევნო უბნის ტერიტორიაზეა გადაღებული. ვიდეოში უბანზე შედეგების დათვლის პროცესში ბიულეტენების მოპარვის სავარაუდო ფაქტი ფიქსირდება. ვიდეოზე ჩანს სოფიკო ჩვამანია, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ამავე უბანზე საარჩევნო კომისიის წევრი, რომელიც სავარაუდოდ იპარავს ბიულეტენებს. ამიტომ მიმართავთ სამართალდამცავ ორგანოებს, დაიწყონ გამოძიება. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წევრების ქმედებებს საოლქო საარჩევნო კომისიაში, ეს არის პირდაპირ ძალადობრივი ჩარევა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში და ზეწოლა ადმინისტრაციის თანამშრომლებს. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაზე ზეწოლა ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო, როდესაც კომისიამ კანონის სრული დაცვით განიხილა საჩივრები, რომლებიც 4 საარჩევნო უბანზე ბათილი ბიულეტენების გადათვლა გადამოწმება შეეხებოდა. შედეგად მართველი პარტიის კანდიდატს 13 ხმა დაემატა. პარტია საქართველოსთვის კანდიდატს 2, ხოლო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს 1 ხმა. ხმების გადათვლის შედეგად დადგინდა, რომ მე-11 საარჩევნო უბანზე ქართული ოცნების კანდიდატმა გაიმარჯვა. საბოლოოდ კი ნაციონალურმა მოძრაობამ ზუგდიდის საკრებულოში გარანტირებული უმრავლესობა დაკარგა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ბიულეტენების ხელახლა გადათვლას უსაფუძვლოს უწოდებდნენ და პარალელურად ყველა უბნის გადათვლას მოითხოვდნენ. შედეგებით უკმაყოფილოებმა კომისიის სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს და კომისიის თავმჯდომარეს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. სისხლის სამართლის დამნაშავე ხარ, ხმების ქურდიზი ხარ, გეუბნები რომ ციხეში ჩაჯდებითო.
ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამბობენ, რომ ბიულეტენების გადათვლა კანონის ფარგლებში მოხდა. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან კი ადგილი ჰქონდა უსაფუძვლო ბრალდებებს და მანიპულაციას. თითქოს ბათილი ბიულეტენები გახსნილი და ხელახლა დალუქული იყო. ცესკოში განმარტავენ, რომ პროცესები გამჭვირვალედ მოხდა. Реалурат процеси ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიაში. Далукули конвертების გახსნა და ბათილი ბიულეტენების დათვლა მოხდა გამჭვირვალედ სადამკვირვებლო ორგანიზაციებისა და მედიის თანდასწრებით. Სადაც ნათლად ჩანდა ყველაფერი და გადაწყვეტილებები საოლქო საარჩევნო კომისიამ ხმათა უმრავლესობით მსჯელობის შედეგად მიიღო. Ცენტრალური საარჩევნო კომისია პროცესში ჩართულ მხარეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით კანონით ადგენილი პროცედურების ხელის შეშლისა და დისკრედიტაციის მცდელობისგან და არ შეუშალონ ხელი საოლქო საარჩევნო კომისიების საქმიანობას.